ნორმალური არჩევანი. Am nizanna daetiana absoluturat qvela politikuri organizatsia. Es dapinda Ivanishuna khals, rom ikneba proportsiuli archevnebi. Rashi mdomarobs es proportsiuli archevnebi roitsodes. Tsina archevnebze Ivanishuma aigo 48% da parlamentchi imis gamo ro ari majoritaruli sistema sheiqvana deputatebis 77%. Esegi 48% khalkma khari da ujira. Es kide sakitkhavia. Რა დაიწერეს და როგორ დაიწერეს? და 77% დეპუტატი უზის. ანუ შეუსაბამობა თითქმის ორჯერ მეტი უზის დეპუტატი, ვიდრე ხალხის მხარდაჭერა ქონდა. ეს არის უსამართლობა, ხო? ამიტომ თვითონაც დათანხმდნენ. თქვენს რომ უნდა შევცვალოთ ეს სისტემა. იმიტომ რომ იყოს სამართლიანი. აიღებ 15% გეყოლება 15% დეპუტატი. აიღებ 50% გეყოლება 50% დეპუტატი. ხო მარტივია და გასაგებია. მაგრამ აიღო და გადააგდო ხო? მოიწყვა. მოიწყვა მთელი მსოფლიო. ჩვენი პარტნიორები, თითოეული თქვენთაგანი, იმიტომ რომ თითოეული თქვენთაგანი, თქვენი ოჯახის წევრები, ბრძანდების ამომრჩევლები. და ვისაც გინდა ხმას, იმას მიცენ. გინდა ნაციონალურ მოძრაობას, გინდა ქართულოსნებას და გინდა ლეიბორის და გინდა მემარჯვენეს და გინდა მემარცხენეს, ხო ასეა? და თქვენ რომ აძლევთ ხმას, ის ვიღაცამ არ უნდა გააორმაგოს თავის სასარგებლოდ. აი ამაზეა საუბარი. ამიტომ შეიკრიბა ამდენი პარტია, როიწნენ ძაღლი და კატა გაერთიანდა. იმიტომ რომ ელემენტარული ამბავია, ელემენტარული სამართლიანობის ამბავია, რომ არჩევნები იყოს სამართლიანი წესი. არ გინდა, არ გინდა. ძანებას ასრულებენ ბიჭები. იცოდეთ, თქვენ ხართ ჩვენი ძმები და შვილები. ჩვენ პირადად, რა თქმა უნდა, თქვენ არავის არ გერჩი. მე თქვენ დაგვიფაროთ. თქვენ ყველაზე კარგად იცით. აი ზუსტად თქვენი ქვედანაყოფი რა იყო ადრე და რა არის დღეს. როგორი გამ განდაცვის დაზღვევა. ამას თქვენს ერთ-ერთ ძმას რო სამსახურეობრივი მოვალეობის შესრულებისთვის ფეხი მოწყდა. თავისი ფულით რო იხდიდა. ხომ იცით ეს თქვენ ყველა? რა იყო გაუმჯობესების ნაცვლად რო გაუარესდა? ხელფასები რა იყო თქვენი? აი ხელფასი როცა დოლარი იყო 1.65. ნახა რომ რამდენია იმ სიძველობით უნარი რამდენია 7 წლის განმავლობაში უკანუნდა წავსულიყავით 7 წლის განმავლობაში თქვენ სამშობლოს დამცველებს თქვენი ქვედანაყოფი იყო ცხინვალში ერთ-ერთი პირველი ყველაზე მაგრები ყველაზე ვაჟკაცები ყველაზე კაცურები და არავის და ნაკლებები არ ჩემზე და არ თქვაზე იმიტომ რომ შუბს უშვებდით ტყვიას და თქვენ დღეს გიყენებს ეს მატრაკვეცა მამაძაღლი მატყუარა რომელმაც მილიარდები იშოვა რუსეთში და ახლა საქართველოს ყლიფავს ყიდის საქართველოს ანადგურებს ყველაფერი უკან უკან იწევს თქვენ უკეთესად არის ის დამდგომარებაშია კრიმინალი როცა მოაჯდათ მთელ ქვეყანას ჩაცუცხული ბიჭები ისევ ძველი ბიჭები და ისევ მეუღლეები და დები და შვილები ვერ დაგუშია გარეთ წნარად. თქვენ ეს ჩემზე ნაკლებად არ იცით. ჩემზე ნაკლებად არ იცით. რა მდგომარეობაშია თქვენი ოჯახები. ვინ ვის ქონდა სამუშაო და ვინ დაკარგა სამუშაო. ვის ქონდა რაღაცა ორი კაპიკი და დაკარგა. პენსია რამდენი იყო? გადავთვალოთ. ჩვენ დავტოვეთ 150 ლარი. როცა დოლარი იყო 1.65. ახლა არის 200. გადათვალეთ რამდენია იმაზე ნაკლები 7 წლის განმავლობაში. და ჩვენ რომ მოვედით იყო 14 ლარი. და გავხალეთ 150 ლარი. და ქვეყანა წინ მიდიოდა, ხალხი სამუშაოს შეულობდა. პოლიცია შევქმენი. ჩვენი პოლიცია, რომელსაც ჩვენ ვამაყობთ, თვითონ თქვენთაგანი. და ძაღლობას რო აღარავინ აღარ ეძახის. ვერთვე დაიფაროთ. იმიტომ რომ ხართ სამშობლოს დამცველები, იმიტომ რომ საქართველოს ემსახურები. და არ ემსახურებით ივანიშვილს. აი ეს უნდა იცოდეთ. ჩვენ რო ძმებო და შვილებო, ჩვენად აბსოლუტურად განსხვავებული პარტიები ვართ. იმიტომ რომ ელემენტარული რაც არის ნებისმიერ დემოკრატიულ ქვეყანაში, იყოს ამ ქვეყანაში ერთხელ და სამუდამოდ. რაც არ რომ ასევე არ განმეორდეს ძველი შეთხმები, შეუმსწარის არავინ არ არის. არა ეგეგია ფოტხზე ხო არ უნდა დავაბიჯოთ ფეხი სულ? მით უმეტეს როცა
ქვეყანა წინ კი არ მიდის, უკან უკან მიდის. ხალხი ითხოვს სამართლიან არჩევნებს, მეც არაფერს. სამართლიან წესს. ამას ითხოვენ ჩვენი მეგობრები. მთელი დასავლეთი. აი ეს ნატო და ევროკავშირში რო გვინდა დივიზიაფი ტიკიტკენ, იმიტომ რომ გვინდა ჩვენი სამშობლო გავამთლიანოთ. იმიტომ რომ გვინდა რომ უკეთესად ვითხოვოთ ყველა. მარტო აი ამ ივანიშვილის ბანდამ კი არა. ყველა ვითხოვოთ კარგად. თქვენ გქონდათ ღირსეული ხელფასი. თქვენ გქონდათ ღირსეული სამედიცინო უზრუნველყოფა. ღირსეული პირობები, ღირსეული წვრთნა და კიდევ უფრო მეტად ამაყობდეთ, ვიდრე ადრე ამაყობდით თქვენი მდგომარეობით. ახლა მე ზუსტად ვიცი, რასაც გელაპარაკებ. ზუსტად ვიცი რა მდგომარეობა თქვენთან. ეს იცით რომ ვიცი. და ვიცი რომ თქვენ გულებს ეხება ის, რასაც გელაპარაკები და თქვენ წინებს ეხება, რასაც გელაპარაკები. იმიტომ რომ სიმართლეს გელაპარაკები.